ქართული ოცნება განათლების სისტემაში ახალ რეფორმებს ატარებს, რომლის მიხედვით სკოლებში მხოლოდ განათლების სამინისტროს მიერ დაწერილი წიგნებით ისწავლიან. ბავშვებისთვის მობილური ტელეფონების გამოყენება აიკრძალება. მე-12 კლასი ნებაყოფლობითი გახდება. მე-11 კლასი კი პროფილურ სწავლებას დაეთმობა. სკოლაში შესვლა მხოლოდ 6 წლის ასაკიდან იქნება შესაძლებელი და პირველიდან მე-6 კლასის ჩათვლით მოსწავლეებისთვის ფორმის ჩაცმა სავალდებულო გახდება. ახალი რეფორმის შესახებ ქართული ოცნების პრემიერმა ირაკლი კობახიძემ და ქართული ოცნების განათლების მინისტრმა გივი მიქანაძემ ისაუბრეს. მეორე ნაბიჯი ეს არის სისტემური და განახლებადი რესურსები. ჩვენ 2-3 წლის განმავლობაში ყველა სახელმძღვანელოს შევცვლით სკოლაში. დაიწერება სრულიად ახალი სახელმძღვანელოები. ამისთვის სამინისტრომ გასული 6 თვის განმავლობაში შერჩევითობის პროცედურების გავლით შეარჩია ექსპერტთა ჯგუფები სხვადასხვა დისციპლინის მიხედვით და სამინისტრო აიღებს პასუხისმგებლობას დაწეროს სახელმძღვანელოები და ეს სახელმძღვანელოები დაინერგოს შემდეგი სტანდარტით. ერთი სახელმძღვანელო ყველა სკოლაში ერთი და იმავე დისციპლინაში. აღარ იქნება სხვადასხვა სახელმძღვანელოები და ყველა სკოლაში იქნება ერთიანი მიდგომა, ერთიანი სტანდარტი, ერთიანი ხარისხი, რაც მოგცემს საშუალებას, რომ ერთიანი, ესე ვთქვათ, ცნობადობა, ერთიანი ხარისხის უზრუნველყოფა, ერთიანი პროცესისადმი ხელმისაწვდომობა და რაც მთავარია, გაზომვადობა იქნება უზრუნველყოფილი. ოცნების განათლების მინისტრი ამბობს, რომ სკოლების საპატრიარქოსთან დაახლოება მოხდება, რომლის ფარგლებში მიქანაძის თქმით, ბავშვებს სამშობლოს სიყვარული, ცხოვრებისეული ფასეულობები და მეგობრობა უნდა ასწავლონ. მე მინდა ძალიან დიდი მადლიერებით ვთქვა, რომ წელს დაწყებული პროექტი საქართველოს საპატრიარქოსთან, რომელიც ღირებულებით განათლებას ეხება, უდიდესი პოპულარობით სარგებლობს იმ სკოლებში 50-ზე მეტ სკოლაში, სადაც ჩვენ ეს შევიტანეთ და ვაპირებთ ამ მიმართულების გაფართოვებას, სადაც ბავშვებს ასწავლიან სამშობლოს სიყვარულს, ცხოვრებისეულ ფასეულობებს, მეგობრობას და იმ ღირებულებებს, რომელთაც ჩვენ ბავშვები უნდა აღზარდოთ. მინდა განსაკუთრებული მადლობა უთხრა შინაგან საქმეთა სამინისტროს და თავდაცვის სამინისტროს იმ ერთობლივი პროექტებისთვის, რომელიც სწორედ მოსწავლე ახალგაზრდების აღზრდაში ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობენ. ბატონ მინისტრთან ერთად ჩვენ ახლახანს 2 პროექტი დავიწყეთ. ერთი ეხება ანტინარკოტიკულ კამპანიას, ხოლო მეორე ეხება შინაგან საქმეთა სამინისტროს სხვადასხვა სტრუქტურული ერთეულების ფუნქციების გაცნობას, ისევე როგორც თავდაცვის სამინისტროს შემთხვევაში ჩვენ გვაქვს მოცემულობა ჯარის ბანაკის სახით, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული პროექტია და ამავდროულად მოსწავლეებს ყოველკვირეულ რეჟიმში სხვადასხვა საჯარისო ბაზებში სტუმრობის შესაძლებლობა აქვს და ისინი ეცნობიან იმ მხედრულ სულისკვეთებას, იმ განწყობას, რომელიც თავდაცვასთან არის დაკავშირებული. ოცნების განათლების მინისტრმა გივი მიქანაძემ ასევე თქვა, რომ განათლების სისტემა ბევრი კომპლექსური გამოწვევის წინაშე შედგას. ამის ერთ-ერთ მიზეზად კი ზოგადი განათლების ეროვნული მიზნების დოკუმენტი დაასახელა, რომელიც მისივე თქმით ჯერ კიდევ 2004 წელს მიიღეს და თავისი შინაარსით ლიბერალური ღირებულებებით იყო გაჯერებული.